მე უდანა შეულო ვარ ქართველი ხალხისა და ჩემი სამშობლოს წინაშე არავითარი დანაშაული არ მიმიწვის მაგრამ რადგან ზვარაკია საჭირო მზად ვარ საქართველოს თავი შევწირო თქვენ მე მომსპობთ მაგრამ იმას ვერასოდეს წაშლით რაც დავტოვე საქართველოს მიწა-წყალზე ისეთი მუხა დავარგე რომლის ფესვებს ვერასოდეს აღმოფხურით ეს სიტყვები მიხეილ ჯავახიშვილმა განაჩენის გამოტანის შემდეგ წარმოთქვა რითაც საბჭოთა რეპრესიებს შეწირულ ქართველ მოღვაწეთა სათქმელიც თქვა